მოკლედ, დღევანდელი სახარები დავიწყოთ. Რამდენი ხანია ჩვენ სახარების განმარტებაზე აღარ ვისაუბრია და მე ის რამდენიმე შეკითხვა როა. ისიც ნახოთ რა ხდება. Პატარა იგავისავით მოყავს მაცხოვარს ფარისევლებს და ჯულის მოძღვრებს ეუბნება და ამითი ამხილებს. Ați vitar gonept tkven. Anu ekitkheba tkven rogor goniat. Ert katso ori dze khavda. Nakha dzeli kartuli rats da upro gaugebari arikos tesevit. Ert katso ori dze khavda. Mividao pirveltano da utkhrao ro tsadio venakhshio da ishrome. Da pirvelma utkhao ro aramnebavs. Nakha tai rogori tsivi guaria kategoriuli aramnebavs. Ფილი რომ ამას ეთქვის, არ მინდა რომ წავიდე. არ ამსურს. მაგრამ საბოლოო ჯამშიო შეინანავ და წავიდა და იშრომა. მეორესთან მივიდაო და მეორე მოთხავ რომ კიო წავალ უფალო, წავალ ბატონო. მაგრამ არ წავიდა. და შემდეგ ეკითხება ვინ ორთა ამადგან მან ყო ნებაი მამისა თვისისაი. ამ ჯულის მოძღვრებს და ფარისევლებს ეკითხება. ამ ორიდანო თავისი მამის ნება რომელმა შეასრულა. მათ უთხრეს რა თქმა უნდა ვინც შეინანა და მერე წავიდა და იშრო. და შემდეგ ამათ ეუბნება რომ ამინ გეტყვი თქვენ რამე თუ მეზვერენი და მეძავნი წინა გიძღოდიან თქვენ სასუფეო სამრთისას. Ანუ მეძავები და მეზვერეები იგივე ცოდვილებად მიიჩნეოდნენ ძალიან დიდ ცოდვილებად. მეძავები და მეზვერეებიო წინ წაგიძღებიან სასუფეველში. რადგანო მოვიდა თქვენ და იოანე გზითა სიმართლისათა და არა წმენა მისი. ხოლო მეზვერეთა და მეძავთა წმენა მისი. ან თქვენ არ დაუჯერეთო ის მოვიდა რჯულს იცავდა სიწმინდით სიმართლით ცხოვრობდა და თქვენ არ ირწმუნეთ მის და მეზვერეებმა და მეძავებმა ირწმუნეს. ნახეთ აი როგორ იყო. როდესაც მდინარე იორდანეში ნათლავდა ივანე ნათლისმცემელი, იქ მრავალი ცოდვილი მიდიოდა და თავის ცოდებს აღიარებდა, ინანიებდა და ამ დროს მოდიოდნენ ფარისევლებიც. Და ფარისევლებს ამხილებს ივანე ნათლისმცემელი და ეუბნება რომ ნაშობნო იქედნეთანო, ანუ იქედნე ისეთი გველია რომელიც როიბადება მის მშობელი კვდება. და შედარება მოყავს რომ მათ თავისი წინასწარმეტყველები დახოცეს თავისი მასწავლებლები ესე იგი და ეუბნება რომ ვინ გაჩვენათო, ვინ გიჩვენათო გადარჩენის გზაო. გამოიღეთო ناقופי ღირსი სინანულისა და ნუ გონიათო რომ ჩვენი мама არის აブラამი და მოკლეთ აი ანუ ნუ ამაყობთ ნუ იქადით იმით რომ თქვენ ღვთის რჩეული ერიხართო აი ამასე უგნევა რა აი როგორც ახლა მაგალითად აი ჩვენ რო ვთქვათ რომ აი ჩვენ დაუშვათ სიწმინდით არ ვიცხოვროთ პატიოსნად სიყვარულით და ვთქვათ რომ აი ღვთისმშობლის წირხვედრიერი ვართ და მარტო იმიტომ რომ ღვთისმშობლის წირხვედრი ვართ აი გადავრჩებით ხო არასწორი იქნება ამისი თქმა. ანუ იგივე ეუბნება რომ ამითი ნუ იქადით, ნუ ამაყობთ ამით, არამედ გამოიღეთ ناقופי ღირსი სინანულის. ანუ ეს რას ნიშნავს და სინანულის ღირსი ناقופי რას ნიშნავს? აი წეღან ახსარებაზე საუბრობდით. მარტო ის კი არა რომ მოვიდეს ადამიანი რომ თქვას რომ მოვიპარე, არამედ ეცადოს რომ აღარ მოიპაროს. მარტო ის კი არა რომ უწმინდურად ვიცხოვრეო. არამედ ფიქრი და ზრახვაც ის კონდეს რომ აღარ იცხოვროს ის და დაანებოს ისე ცხოვრებას თავი. ეს არის სინანულის ღირსი ناقופי. და ის ფარისევლები არ ფიქრობდნენ ცხოვრების შეცვლას. არამედ ასე იოლოთ უნდათ რომ ფონს გასულიყვნენ. ხო და ამიტომაც აი ნახეთ ის მეძავები და მეზვერეები წინ წაგიძღებიან სასუფეველში და ეს შედარებაც უფალს რატომ მოყავს რომ თქვენ ესე იგი აი ამ ფარისევლებს ეუბნება რომ თქვენ ახართ ის შვილები რომლებმაც თქვენს რომ კიო წავალთო ვენახშიო და ვიშრომებთ მაგრამ არ წახვედით ანუ ამათ რჯულიც ჰქონდათ ყველაფერი მაგრამ
Piri taghiarebne ghmerts, rogorc cinastarmetqveli esaia ambos, magra mati guli ganshorebuli iqo ghmertisagan. Ai amashia sak. Da es akhla marto fariseulebze ro arari laparaki da chvenze ro laparaki, imitomats laparakobt akha chven amas. Akha chven tu vitqut ro istoriulat is vigas fariseulebze laparakobda, mashin chven ra amiti rasargebeli. Magram es laparakia chvenze. Ჩვენ გვეუბნება უფალი ამით, რომ შენ კი ხარ დღეს აი აქ მოხვედი ტაძარში ხარ, მაგრამ შეიძლება ის მეძავი და მეზვერე ცოდვილი ყველაზე უარგისად რომ მიგაჩნია, ის შენზე უწინ დადგეს სასუფეველში. როგორ? როგორ და ჩვენ თუ დავიმედდებით იმით, რაც გვაქვს, რასაც ვაკეთებთ და ამითი დავეცემით და ის ცოდვილი თუ შეინანებს, ის ჩვენზე წინ იქნება სასუფეველში. Ai amasie sa. Anu amiti amigavit upali rasambos, icit. Ai nahet rase obne ojer parisavlis. Ra movidau Ioane Natvrisemeli, tkoen ar irtsmuneto da mat irtsmuneso. Kholo, tkoen ihile da ara sheinane tukanaskna, ra itam tsak tsmena misio. Da mezoreps da mezaeps tor tsmena, anu mat irtsmuneso. Ai amasie sakmero. Ai მაგალითად, მოდი ჩვენ თავზე ვთქვათ, უფრო მეტი სარგებელი რო იყოს ჩვენთვის. Ai მაგალითად, მე სასულიერო პირი ვარ, ხო? Მე თუ ვიტყვი, რომ მე მღვდელი ვარ, აი, სადაც გადავრჩებ. პირიქით, მე რომ მღვდელი ვარ, უფრო მეტი შრომა მიწევს, ვიდრე ერის ადამიანს, რომ გადავრჩე. გესმით ამაშია საქმე. ტაძრის მსახურს უფრო მეტი შრომა მოუწევს, რომ სული გადაირჩინოს, ვიდრე რიგით მრევლს. Esmi tamashia sak. Da, is mrevlits tu daimetdeba imiti ro ai me uke ra eklesiurat tskhorob da raga michirs. Eseti sheileba ver gadarches. Aramet qoveltis unda fikrobdes kide ra ari gasaketebeli da qoveldgiur tskhorebashi upaltan upro meta daakhloebas unda tsdilobdes. Tu amas ar tsdilobs, tu ert adgilze gaiqina, mashin damtavda misi sulieri gadarchen. Ai მაგალითად, ai შედარება რო გავაკეთოთ ესეთი. Ერთ ადგილზე გაჩერება რატო არ შეიძლება, რატო უნდა მიდიოდეს ყოველთვის წინ. Ai იგივე მოციქული პავლეს სიტყვები რო გავიხსენოთ. უკანას ამას დავივიწყებ და წინას ამას მივწვდებიო. Ანუ რაც უკან იყო, ის უნდა დაივიწყო. Თუნდაც ცოდვა იყოს, დაივიწყე რაც გუშინ ცოდვა იყო, უთხარი გააჩერო ცოტა ხანი. დაივიწყე გუშინ რაც ცოდვა იყო. Იმიტომ რომ ეს უკვე აღარაფერში აღარ გარგებს და ეცადე რომ წინ რაც არის გასაკეთებელი იქ აღარ ჩავარდე იმ ცოდვაში. Თუ გუშინდელი ცოდვის გამო ხვალ და ზეგაც სასოწარკვეთილი ვიქნები, ესე იგი, მაშინ რა აზრი აქვს იმის გახსენებას. Და რაც გუშინ სიკეთე იყო, ისიც უნდა დაივიწყო და იმაზე იფიქრო ხვალ რა არის გასაკეთებელი. Ასევე აი წმინდა გრიგოლ ნოსელი ამბობს, ეს ერთ-ერთი დიდი კაბადოკიელი მამა არის. ასეთი გამოთქმა აქვს მას, რომ მარადის საკუთარ თავზე მაღლა. Ანუ ყოველთვის მეტი და მეტი ეცადე რომ აკეთო. Და ერთ ადგილზე გაჩერება რას ნიშნავს? Აი მაგალითად მეტროში რო კიბეებია, მოძრავი კიბეები. იქ თუ ერთ ადგილზე გაჩერდები, რა მოხდება? უკან მიდიხარ. ეგრე არ არის? Იქ უნდა აი ამ კიბის საწინააღმდეგოდ რომ მიდიოდე, მაგას ვამბობ. Და ქრისტიანობაც ეს არის, დინების საწინააღმდეგო ცურვა არის ქრისტიანობა. დინებას როგორც გამსახურდი ამოთხრა, დინებასო მკვდარი თევზები მიყვევიან. Და ჩვენ არ გვინდა რომ მკვდარი თევზი ვიყოთ. ჩვენ გვინდა რომ გადავრჩეთ. ასე არ არის. კალმახი როგორ არის? კალმახი მიდის დინების საწინააღმდეგოდ. Მკვდარი კალმახი დინებას მიყვება. Და აქაც ესე. Რატო? Იმიტომ რომ ეს დინება რა არის? ჩვენი დაცემული ბუნებაა, რომელიც დაღუპისკენ მიაქანებს ადამიანს და თუ ადამიანმა არ იბრძოლა, როგორ ამბობს სახარება, რომ ვინც აიძულებსო, ის მიიტაცებს სასუფეველს. Უნდა აიძულო შენი თავი. Შენ არ გინდა სიკეთე აკეთო. Არ გინდა სიწმინითი ცხოვრო. Სხვა რა მე უფრო ქსიამოვნებს. Ეგრე არ არის. Ახლა ჩვენ თავს რო დავაკვირდეთ, ცოდა უფრო ქსიამოვნებს. Მაგრამ შენს თავს უნდა აიძულო, რომ გააკეთებინო სიკეთე, რომ იცხოვრო სიწმინით, რომ იცხოვრო პატიოსნად. Და აი ამაშია გადარჩენა. Და შენ თუ აქ გაჩერდები,
mașină ceni dat să mă lipune pe dagupa, asta gire psihic, uscurulisca. Aia mașina sa. Da, meurem hriuk ide. Ertiro ceni, arts tazri sahuri, arts mutem sahuri, arts mreuli, arună gaucer de tarună ceau talotro, aiuk era să tocă tip sac marisie. Da, est ceni sa si șroiba. Da, meurem hriuk, im soduli tușei naneps. Ertim chiar și un gard chilep, să ce namas nu da ujere, nu da ime de, da meorem chiar să duce obneau. Și nu găsini, și tu și ei nanep, și gătarce. Da, aici e gândit să am bobdi. Samțuharo, magali te bi arse poșe, că li sîi istoria. Și ro didi magat să mame bi copilan, romle bi tăi am simagli dan chamu arnilan, da dau polan, tărt me dilan. Și ele bazogi sasta olepsat că aga strulat. Magram Vise te biți copilă, nu vinți, didi, codili, scoare, biți scoare, da, magalita ta e give, rațegan, geamtelul obis paraclisit, ghitul obdit, mana se romelit, romel macei nana, da, kadarcia, ninevele, romel macei nana, da, kadarcia, asta e aici, nu vinți, citroela, nu mai exces sau cum este didi, smindania, didi, se ghirsi, deda, Maria, megipteli, asta e mose șaue. Magram, iri kita ce ele baut kua taic, mi da ion neokropiri ambos, a i solom obdzeniu. Rogori isi ho, magram, mere bolos tuda taasul, ara tavidan, rogori ko, rodisac mepet kurtheva mi dioda. Misi rom, mant kua rom, čo je namazik šira taj gagvih sa nebija rom, momecio, guli gonieriu. Naha, i rogori gansko bakonda, solom obdzen, ise ti romeli, titoli, čo je antagonisti, sari sanatre. Momentul guli gonieri rom, aiam cem ze mondobili eri, șentui satno tum tremso, merce obne, nahe tai rase obne. Ai egici rasniș, nams, tresro vinme prezidenta dadges, dat quasro, merto, șen mișuele, ro, aiamat, șen rogor smokcons, ise mouar, aiam halx, vizet me dadgenilio. Vigat ai carhnis directori, directora dadga, da? Mertii gaiq se nostat kvas rog, merto, șen mișuel. Roi, es khalhi, xome chamobar, es sakme, xome chamobar, imitoro, rogorc mociculi Pavli ambos, romelitan mert, mecamete tavshi, qoveli khemtsipeba, ghtisganar, ghmerti adgens, ama tu im adamians, amis direktora, tu imis martvela, tu im, khoda, khoshen chamobar, es sak, momaniche dzala rom, ai es khalhi tskmaqopili iqos, da es sakme, chen sadideblat, suldebodes, rats me momant. Ai să te cați cu Solom Obdzen. Da, amitom ați gmert mă utcharu, și anu radgan ar tkhoi, ar tkheta simraule, ar tsim didre, ar tideba da pativi, ar tkheta brdzeni, da ar tkheta didari, adamiani ariknebao, și anu tkhore baș. Da, mă ahlat ce se i, Solom Obdzeni, amitom ați ce tot. Magram nu este tma cațmet gada uhuia. Da, bolos cu gmert sa harmoston, da, mi-și tkhore. Aia mă și esac. Asta e mai ceva arună dauime de tertimit. Nahet Sahareba și Rogorțeria, upasro e obneviaro, upalo, gana, ceva stuban și iar kadageb dio, gana ceva șeni saheli tarci nastar metroleb dito, sasta uleb sa roahten dito, șeni tarci tarci amdita sam dito, rogoru era cnop, upali obneva, ganme șore nito, argit cnop, mokmed nu ușdulo e bisano. Turme, eset ma adamian matski, eset adamian itski, romelic mastan ertati, oci amda, samda, misubanshi kadagebda upali, da titonac uplis sahelit kadagebda sastavoleb, sahasulebda adamianeb skurnavd. Turme, aset matski, še idzileba moisminos, ktizgaru argicnopšen. Odaj, mašin, amit imistkmak jarmidarom. Asta e ce am șegășit de asta, era asta, imediat au cargot solis gadarcenis. Magram, ce am covedriurat, unda, trilatul e gote, se e. Rău, ce am soli, unda gadarcenis, e ca nu smendim. Sminda paisia tonelis, situabii, e ca audio, ce am acerida, i s-am bovdarom, rodesa ce ocupant, ebno, datove sunt, e chitalie, levze, am bovdatul, e ahar maxos. Mere imat, te egreve gavidnenu da datove sok arve bio khelqumbare bi ragatsebi da mere es qolaper ertian chegrovdav da im khelqumbare bito patara bavshobi tamashobnen. Akha sheidzleba am khelqumbare bi tamashio da mravali satsodavi bavshi gardaitsvalavi.
Хода ай асео ჩვენцон. Ар შეიძლება ვეშმაკთან თამაშიო. Ар შეიძლება ადამიანმა თავის სული ცხოვნებით ითამაშოს ესე. Როგორც ის ხელყუმბარა საში სათამაშოთ, იმაზე უფრო საშია რომ აქ ითამაშოს ადამიანმა და აი სერიოზულად არ მიოდგეს ამ საკითხს. Და მეორე მხრივ კიდე იმედია დღევანდელი სახარება იმ ცოდვილთათვის, ვისაც უნდა რომ სული გადაერჩინოს. Როგორი ცოდვილიც არ უნდა იყოს, მას შეუძლია შეინანოს და ადამიანი რომ იტანჯება, ესე იგი, ათასგვარი საზრუნავით რომ იტანჯება, ათასგვარი ესე იგი საწუხარით, მას შეუძლია რომ მოიპოვოს ის უზრუნველობა, რასაც ღმერთი ადამიანს ანიჭებს სწორი სულიერი ცხოვრების შედეგად და მისი გული დაისვენებს. ღმერთის გარეშე კიდე ყველაფერიც რო ქონდეს ადამიანს ვერ დაისვენებს, იმიტომ რომ ადამიანს სინდისი აქვს. Sindisia, რომელიც ღვთის წინაშე რო წარდგებით, ის გვამხილებს მერე ჩვენ. Აი ეს არის, რაც ზოგადად შეიძლებოდა დღევანდელ სახარებაზე თქმულიყო.